ამჯერად ჩემი სახელია მარსალენი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ ძალიან საინტერესო თამაშს. Little Misfortune. ანუ ითარგმნება როგორც პატარა მის უბედურება. ეს თამაში დავაყენე რუსულ ენაზე. აქ ძალიან ბევრს ლაპარაკობენ რუსულად. მე გადაგითარგმნით უკვე შემდგომ რედაქტირების დროს. ახალი თამაში. ცოტა კრიფი თამაში არის. აი სულ ცოტა ვნახე რა ხდება აქ და ძალიან დამაინტერესა. როგორც ისტორია ხდება და ძალიან საინტერესო რამეა. იუაც მელაზე არის, როგორც ჩანს. რა ხდება შეიძლება არ ვიცი. Ну მე კითხებით. რა ხდება ამ თამაში? მართლა ჯერჯერობით ვერ ხვდები. Oh my god, რაღაცა ხდება. რაღაცა ხდება. Oh my god, რა ხდება? არ ვიცი. რაღაც პორტალში შევიდა მელია. Okay. Okay. მე ძალიან მომწონს ესეთი თამაშები, რომ ზიხერფას და უყურებ რა ფილმისავითა და თან საინტერესო რაღაცები ხდება. აჰა, ვიღაცის სახლი. ეთლი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს თამაშში. მე ვიქნები შენი წამყვანი და მოკრძალებული მთხრობელი. თამაშის წესები მარტივია. გაიარე ბოლომდე და მიიღებ პრიზს. აჰა. გასაგებია. მე აი გონი ესა მის უბედურება. ეს არის პატარა უბედურება. ის მშვენიერი ბავშვია, არა მშვენიერი ოჯახიდან. ცოტა პრიალა თქვენთვის, ცოტა შენთვის და ცოტა ჩემთვის. საყარელი გოგოა. სამწუხაროა ის, რომ დღეს ის დღეა, როცა მოკვდება. რა? იცი, მე მესმის შენი. გესმის? შენ ჩემს თავში ხარ როგორ? ნუ კი, კაი. კარგი, მე დაგიძახებ მისტერ ხმა. მისტერ ვოის. რას ამბობდი იმაზე, რომ დღეს მოკვდები? მოკვდები? არა, არავის უთქვამს, რომ დღეს ვინმე მოკვდება. ახლა არავის არაფერი უთქვამს? იცი, შენთვის მომამზადე თამაში. თამაში მართლა ჩემთვის? თუ შენ შეძლებ მიხვიდე თამაშის ბოლომდე, მე გაჩუქებ მარადიულ ბედნიერებას. შემთხვევით რადიული ბედნიერება. მაშინ შევძლებ მიმცე ჩემს დედას. ეს საყვარლოა. შემთხვევით. ოუ. შვენიერია, საოცრება. მზად ხარ ითამაშო? კი. შენი პირველი დავალება დატოვო სახლი. კარგი, მე გავაკეთებ მაგას. ვაიმე, დაიწყო. ანუ, როგორც ამ ტიპმა თქვა, მისტერ ხმამ, პირველ რიგში უნდა დავტოვოთ სახლი. მოდით ნახოთ აქ რა ხდება რა ვაფშე. როგორ ვიმოძრავ კაცო? ნახატი. ის მელა, რომელიც იყო თამაშის თავიდან. ნახე დავხატე ნახატი. ზოგჯერ ვხედავ ამ მელას ფანჯრიდან. მე ვეძახი მას ბენჯამინი. ის ძალიან საყვარელი მელა. მე ნაკლებად მაინტერესებს მელიები. აქ რა გვაქვს? ნახე, ეს ჩემი საიდუმლო ადგილია. შთამბეჭდავია, მაგრამ რისთვის გჭირდება საიდუმლო ადგილი? მე არ მომწონს, როცა დედა და мама ძალიან ჩხუბობენ. ამიტომ მე მოდივარ ა და ვაცნებობ შორეულ შორეულ მოხეტიალობებზე. გასაგებია. საწალიო კაცო. მე მიყვარს ჩემი გასაფერადებელი.
შეგვიძლია ავარჩიოთ. შეგვიძლია გასაფერადებელი ავიღოთ თან ან დავტოვოთ აქ. დავტოვოთ ბარსისთვის. ვინ არის ბარსი? My God. არ ვიცი. მოდი ჯერ არაფერს არ ავარჩევ. კიდე დავათვალიეროთ. არა, დავტოვებ მაგას აქ. ბარსისთვის ნუ ხომ ხდებით? აა, ბარსი არის აი ეს დათვი. Okay. ეს ბაბსია, საიდუმლო ადგილის მცველი. Ну, ხო, მაგას ამბობს. ხედავ მაგის თვალს? ის მიიღო ეს უჩხულებთან ბრძოლაში. უჩხულები? საშილო ჩხერს. ასეც იყო. საყვარელი. This is my diary. Nobody is allowed to read it. ჯერ თქვა, შეიძლება ვკითხო გინოდა ხო? კი, რა თქმა უნდა. მე მომწონს ჩემს სათამაშოებთან თამაში. მე მიყვარს საუბარი მათთან, რადგან სახალისოა. აქ სურათის. I'm so cute. Did you draw all this? უი, ძალიან საყვარელი ვარო. ყველაფერი შენ თვითონ დახატეო და კიო. ვოუ. სკოლაში ვხატავდი და სახში. სანამ ვიმალებოდი ჩემს იდუმალ ადგილას და ვლაპარაკობდი ბარსისთან, მე რაღაცა შევამჩნიე. მე ვნახე, როგორ შემოვიდა მელა ჩემს ოთახში. მას ქვია ბენჯამინი. მგონი. Okay. ბენჯამინი. ოხესმელია. აი რა ხანდა რაღაცა არის. ვაი, მეკრამდე რაღაც წერია. მინა მართლა დღიურივით არის. მუდენი რაღაც წერია ხმე? ჩემო. აბა რა წერია? გამარჯობა დღიურო. мама მისა მომატყუა. ჩვენ არ წავალთ დღეს პარკში. მე სპეციალურად ლამაზად გამოვიპრანჭე, მაგრამ მისთვის სულ ერთია. აი მე, აუ საწალი გოგო. სევდიანი ვარ, მე ვტიროდი, მაგრამ დედას უთხარი, რომ ყველაფერი კარგად არის. მეშინია, რომ თუ ეტყვი დედას, რომ სევდიანი ვარ, გამიბრაზდება. რატო უნდა გაუბრაზდეს წესით? რა სისულელეა. ზოგჯერ არ ვიცი რა ვიგრძნო. არავინ არ მასწავლის თუ როგორ უნდა ვიგრძნო. მოიმე, რა ხდება? მინდა რომ სკოლაში გვასწავლონ, საიდან ავიღოთ გრძნობები, მაგრამ მარტო სერიოზულად, ზღაპრების გარეშე. გამარჯობა დღიურო. ნორმალურია რომ რაღაცას ვგრძნობ მელას მიმართ. აჰა, ოკეი. მელა ბენჯამინი მოვიდა სტუმრად, როცა მე ვთამაშობდი გარეთ. ჩვენ შევხედეთ ერთმანეთს და ჩემმა გულმა იგრძნო სითბო. Oh my god. ბულის რევი შეგრძნება დამეწყო, მაგრამ კარგის მხრივ. აუ, ყველაფერი გასაგებია. ის გაიქცა, როცა დედა მიყვირა, რომ საჭმელი მზად არის. სიყვარულის ღებინება, აი და არის. აი გად. გამარჯობა დღიურო. мама ჩემმა დაარტყა დედას. ეს ნორმალურია? მე უნდა ვცემო ადამიანები, რომელიც მიყვარს. ვაიმე, არა, არა. მასე არ უნდა ქნა. არ მგონია რომ ეს სწორია. კარგად ფიქრობ, სწორია. მე არ მომწონს როცა мамას ცემს დედას. ჩემი იაპონური მეგობარი ლაპარაკობს იაპონურად. ეს ძალიან პრობლემურია, როცა უნდა ჩემთან ილაპარაკოს. ჩვენთვის რთულია ერთმანეთი გავიგოთ. მაგრამ მომწონს, მას აქვს წყვილი საყვარელი ჩექმა და კოვბოის სავსაბურავი. მას ქვია ხირო და არის სული. რასუსნაური გოგოა, თქვენს მასზე ფიქრობთ? მე დავუხატე ნახატი, მაგრამ არ მიმიცია. ეს არის ხირო, ჩემი იაპონური მეგობარი და არის სული. ოკეი. აი რა გვაქვს კიდევ აქ. რადიო შეგვიძლია? აბა. მიყვარს ხეულით მოძრაობა. ეს მუსიკა სამუდამოდ გრძელდება. რაღაც მაინც არის კარგი ამ თამაშში. აბა კიდევ აქ რა გვაქვს? უუ, აქაც არის რაღაც. შეხედე, მე თვითონ გავაკეთე ეს ქაღალდის თოჯინები. ეს კიმბერლია, ეს სტივენი. ისინი ბრძოლობენ სუპერბოროტებთან. უი, საყვანინი. ეს რა? ჩემი პრიალები. ჩემი გლიტერი. აჰა, ნუ ეს ავიღეთ. ეფი. ვაუ!
Անգերյոց արի։ Եկ խլակ ու չխուլի դավինախ է։ Մե ուչվեն է թիթի, դա իս առաստրոս դապրոն է բուլա։ Oh my god, աղացուստան ուրի ադգելի արիցինդ, պիքրովը։ Կարգիտ մոդի թեսա ույոտ։ Մի ավի հեպմակաս իմ շեմ տխուաշի թումոնց պեն դեպակ, արգի։ Շեմից լի է որի ու է ավիղա։ Արա, այր շիեմ խոլոտ էրդիմ։ Դա գաղ սոտ ես։ Չենի արջիվանի ու պրոմ նիշունելուանի է վիտրեշ են պիքրով։ Արգի վիրչև։ Բայ միմ, ունդա ուչիոտ սատամաշո։ Յունիքորնի ավարչիոտ թու կվա։ Մոտի յունիքորնի ավարչիոտ։ Հարատ մինդա բրոնց պշ։ Յունիքորնի։ Մե վիրչև չեմ սարբիլ դա լամաս մարդորքաս։ Շվենի երիած, ժատոսնորի մարդորքիտ շեղ ծլեպել եշեց դե։ Մե վիցի։ Մե վիցի։ Ույմ, ախոդա, կուրի պուլոտ կամոյի խորեմա մարը կայի ավիղետ, ավիղետ։ Ո, դարո միցոտ է, մի մի գարձ պճկույալ է բիսրոլա սխադասխան իրձ է, ռոմ կաղթնեն սաոցարի։ Հետնի էր է պարպել աստույիս։ Այն միս ապարելի գոգու ավոպցոնց։ Հեշեն, էկրանիս մե ուրեմ խարես։ Բախսոս, գիտխարիրոմ դղեսիս մող տեպա։ Մոտի դավտովոտ ես չվեն շի սայդում լոտ, կարգի։ Եկ խմա ու գոյար մոմցոնց այս խմա։ Հայ մի էր, կրիպին է խատեպի ամայգար։ Ես բեպուա, իսի ծատարեպ սապենց։ Շեն դղեմ դի ատարեպ սապենց։ Արա, եսի ասից լիստին։ Ամայգար, ամայգար։ Դետա սուպարս տիկեպի շեգրով է բա։ Մեկ ավոտ է խերամոտենի մեր ռոցը ստրապատ տավոր պոտի։ Դետան գայի գովին դամտրույը։ Արա, մագրամ չեմ սպեղշի ոտի դղեի օմինիս նատեխի։ Հա, շեգրդիա վիր բինոտ։ Կեխոց եպի արտավարդ է, արտավարդ է։ Չան դապակաց կտա։ Եսի ում շվենի երի մագալիթի միզեզիս դա շետեգիս։ Եխոց էպի արջամ ինշվա։ Նուկ եշինի է, շեն չգիծլի է մենդո։ Արգի մատլովա։ Սատկալ։ Իկրեմ չեմ իզլի է շիվակ էթո։ Վիկս էթ։ Չգուլի է, արատման ծարախո։ Չգուլի է, շոգրատ։ Կավակ էթեք մագաս։ Okay, ramen is fine, mera tulia, mera tulia. Aha. Kho, ese. Ah, reps vak etep, erti tsamites albat ak sagats. Morchit. Dra, vsyo. Ah, tqovli. Tak, etep. Yo. Չեխետ ես մեյ ուար, դետա մեյ ու պտե պոտարոմ, ունդա հավիխիմո մաշինած ռոցա մոցգենի լիվար։ Ամա չեմ իս մեկո բարի մոնատիր է իգո, դա մոգլա ես հիրեմի։ Մագի շվիլի էրիկա, ի պիկրարոմ, ի առաղի սատամաշո իգո, ման ուտրա, պիվ, պամ, թավիս դետա դա մամաս, շեն դեկ միսի դետա դա մամա մոգնեն, իսետի մոցգենի լիգո։ Գոնի ես թամաշի պատարեպիս թույս արգոպիլա, բարշովիս թույս արայք թամաշի, գանք ունտնեն հին աղդատ, ու, սամզարը ուլոշի վարդ։ Սիգրետ էպիս սունի արիա։ Կի ես արիս չեմի դետա։ Իդել ձալիան ուպարս ծենիս դալելա։ Նում զատ խարշի աս ուլոշենի պիրվելի դավալելա։ Զատ վարդա, ապ իրեպ մովիկո ես պրիզի։ Պուվ, իսոնը տարի կուրդ խլեպի, ռոտիս մի խուտեպա ուկ է մամարով, ու պրոցոց խլեպի մումցոնց։ Ա, իսի տրա ուգնատ, դավահո, դախո, այս ուգնատ։ Եյի։ Վայ մի, դետա, հելո դետա։ Հոցակավի սրտեպի մինտա կաղխտերը գործ դետա չեմի, իսե թիվ է ծույենի սմիս մո� Թերց մետի օգտամբերին։ Վուտխրատ է դասրում մի դիվար, կիրատ կմունդա ուտը վուտխրատ։ Մեծ ավդի սատամաշոտ դետա, պասուղսիսազա։ Դիլամ շվիտովիս դիլա։ Ախլա շուատղ է ուբ է դուրևա։ Ակ, արգի, շուատղ եմ շվիտովիս դիլա։ Oh
მაიგე, ეგა გამომწონს ცოტათი. უცნაურია, მაგრამ მაინც. გახსავს მერია ბენჯამინი? აქ პირველად დავინახე. ის იმალებოდა ნაკავში, როცა პირველად შევხვდეთ მზერით. დიდი დაძაბულობა იყო. კი, შენ უკვე მიყვებოდი ამ მელაზე. მელიების ნდობა არ შეიძლება. ყველანი დამნაშავეები არიან. რა? მელა დამნაშავეა? სისულელეა. მეც გეთანხმები მის უბედურება. This is where daddy often sleeps. მანქანაში ხშირად სინავს. მამას. мама ამასასტი ტუალეტი სუნი რადგან შეკეთ მოვსი რა ამაზრზეა არა უმეტეს იმ შემთხვევის როცა мама ჩემა შიგნით არ წყია აი ეს იყო ამაზრზენი კატა გამაჩობა ფისო აქეთ მოდი მოდი ფისო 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 არ წახვიდე კატას არ უყვარვართ ჯანდაბა, მე არასდროს შევძებ საყვარელი ცხოველების მოფერებას. ესე იგი, სანამ გავაგრძელებთ, შენ უნდა გაიგო თამაშის წესები მის უბედურება. არკი, აი მახსოვრე, მოგზაურობის დროს შენ შეძლებ არჩევანის გაკეთებას. არჩევანი არ არსებობს ისეთ კონცეფცია, როგორც კარგი და ცუდი. არის მხოლოდ შედეგი. კარგი, კარგი, მხოლოდ შედეგი. როცა გაივლი თამაშს, მარადიული ბედნიერება შენია. ზადლარ, შენი შემდეგი დავალება გადაკვეთო ეს გზა. კარგი, ამას მე ვიზამ. მარტივიანე. შევხედავ მარცხნივ, შევხედავ მარცხნივ, არის მანქანები? არა. კარგი, წავედი. მანქანები არ არის, შეგვიძლია გადავკვეთოთ. What the fuck, what the fuck რა ხდება? მონსტერი დავინახე. რომელი მონსტერი? მე არაფერი დავინახია. იქ იყო დავინახე. იქნებ ეს მხოლოდ შენი წარმოდგენა. What the fuck? კი, ასიამ დიდარი წარმოდგენა მაქვს. უბრალოდ გააგრძელე გზა, ძალიან ვიხალისებთ. კარგი. Alright. როგორც დემონი გამოხდა, ყველა მოკლა, შეხედეთ. მკვდარი ჩიტი. შეხედეთ ჩიტს, ძინავს. შეხედეთ მკვდარი ჩიტიო. Come on. Ну, მის უბედურება წამოდი. კარგი, მის უბედურება წავედი თუ უკვე. მიმილაპარაკება ნეტა. My god. რა ხდება? ვაჩიტი მოკვდა. გლიტერი უშველის. თურა მე თამაში არ დამთავრებულა, ეს მარტო დასაწყისია. გლიტერი უშველის. ეხლა ხვდები რატომ ეძახიან მის უბედურებას. რადგან რაღაცა შენ რაღაცები ხდება. გლიტერმა არ უშველა. კიჟური გოგოა. ძალიან ბევრი ბჭყვიალა დავხარჯე. ფათაშორი სადვარდ. სადვარდ. I don't know სადვარდ. შეხედე ლეკუი. შეხედე ძაღლი. პრივეტ ძაღლო. რასაყარელი თავსაფურავია. კონცენტრირება დაიჭირე უბედურება. მოგიწევს რთული არჩევნის გაკეთება ამ ლეკვის მიმართ. გახსოვდეს შედეგების. კარგი. ფაინი, ისევ რაღაც უნდა ვარჩიოთ. როგორ მოვიქცეთ ძაღლთან? ვითამაშოთ თუ გავუშვათ? დაბმული არის, ანუ როგორც ხედავ. რატომ და გავუშვა შეიძლება? ვიღაცამ დააბადა, წავიდა მაღაზიაში და მოვა და ბრუნდება და წაიყვანს, ხო? ანუ შეგვიძლია პროსტა ვითამაშოთ, პრინციპში. ვითამაშოთ. ვითამაშებ მასთან და საციამოვნოდ გავატარებთ ერთად დროს. კარგი არჩევანია. ხოლო ახლა ეს როლე ბურთი. რომელი ბურთი? ეს ბურთი. ეს ბურთი. წაიდან ეგ. უნდა ვითამაშოთ ახლა ზაღალს. ой, მე საწალი გოგო. ლეკო. აქ
կակետե կամ փուճե։ Միստեր Հմա, ասաց կյար հեխեպի փուճ դեպարամ չիրս։ Արա պերի արկ չիրս, ու պրալոց զոգ չիր ծխորըբա ու սամարդուլովա։ Մագրամ մեշ ընթան էրթադուար։ Մարդլա, մարդլովա։ Հատք մոնդը սամց ուխարու արոմ ախա լեկույ կամոտ օրպս ծվե ուլեպաս։ Համալ ծվե ուլեպաս։ Համ ծաղլիս պատրոնի ջորջի մարդավս ծվե ուլեպաս։ Սիկրոպ ունդը ծախույդ է դա մողկ է ուբ է դուր շեմ տխոյուաս եմ։ Մի ավիղե պամթավսապուրավ սրոգործ սիմբոլո չվենի մեկ օպրիս, լեկվո։ Ակեի, ավիղոտ է գրաղաց սրոգործ սիմբոլո չվենի մեկ օպրիս, ես։ Իթելի բուրդի լեկվեպիս մուկլելի, ոտի շիրոմ դա կամտրույ է Այսրա արի։ It says, no dogs allowed. Oh, really? Սաղլ պանչես ու արջի իզլեպա ու, այու կակու էպ զարդա բիջո, կադաղթի։ Ու արա, չավա պիջը սաղլիս։ What the f... Ատի ունան խոտրա կամովի դա, խոյ տա ու ծոտ ապջկույ ալեպս, դա, իս բրինջիս պուրինգի ա։ Եմ էտի աղար շեմի ձլի ամիս ուրեբակ թխող ծամոդի։ Կետ աղխմ է բիխմակ, կետ աղխմ է բիխմակ, մագիս ուրեբաչ մեն արույն դա։ Դետ սուրուլի արմակ, սիմարդարու գիտխատ։ Մատլովա։ Պրինցիպշի ռուգոր ծակարպելոշի, սամցուխարոդ։ Ես էգի ուբեդուրեվա։ Ամտ պիս մոբերդապ իրեսանապի ռոզ է, շեն կաղտեպի էրդի նապիջի թպրոախլոս պրիստան, մարադի ու պետնի երեպաստան։ Դա ծվե ուլեպաստան խան, ախո, դա մագաստանաս։ Ակեի, ակունդա կադավ սուրոտ սեգի, ահա, շեմ խատոտ նագավուս։ Իձի էտ խլամտ պաշի չեմի թավի Իտսին իս լամ իս մոգտ է դա իտսին իս կիշի գուգու ամատլա։ Ով, ոտ ավվակ, սատ գագրա, հարի։ Ողրախ դեպա։ Ուգոնի դիտի պրոբլեմ է բիգավ սուբե դուրեպա։ Ահա, նորձ մե ուբնեմի, սատ մի ուգավարամ չի տեպս։ Սարմոտ գենա արմավս, հաղաց ունդը մոյի մոգ մետոս ծրապատ։ Կարգի։ Հաղաց ունդը մոյի մոգ մատ է, տրագամակ է տոտ։ Չավորդ կատ, էրթատ գիլաս, ան գլիտերի վեսրոլոտ, կայ մոտիտ վեսրոլոտ գլիտերի, իկտեպի մոգ մետեպս։ Եսեքի թում է վեզ ուրի պտկույ ալեպս, չի տեպս, եսեքի դայնախոն խոլոն պտկույ ալեպս, ես մած դա ապտարստը թավս դաման է պեպս, ժղեր սրոգործ կարգի գետ մա ուբ է դուրեպամ։ Կարգի ծին, շետո պտկույ ալեպիտ։ Ամ են գետ, մարդլայի մուշավա։ Իմ էդի արմոգ դեպի։ Կոնի ես դիտիխնի թա։ Չեն արավ սուլվարդաս է մաղլա։ Ուգոնի դրոյից էլ է բարոցա սապրտխեշի վին կոպեպիտ։ Սապրտխեշի վար։ Վտվակ։ Հեի շխետը չի դի։ Կամա ջոբա չի դո։ Մեզի ուղխեշի չի դի։ Ամչի սնաղդատ կիդի է։ Մոյի սալմ է թուրակ ենի։ Հատո մարդավ եմ դու եպ պեխեպի տա անլողտի։ Կոնի իսի կարգատ ուարդնա։ Մարլովա։ Thank you։ Ես էգի միստեր խման։ Սվե ուլեպա իմ խարեսա, սատաց մարադի ուրի պետնի երեպա, իրատ խման ունդա, իմավ եմ խարես։ Ոխրակ ամպարտոլի է։ Մոյ պիքրե ու
Майса. Ха, მოუყვებიო ჯორჯს, თუ რა მოვიდა მის ძაღლთან. წესით უნდა ვუთხრათ. ხო არ მოვატყუებთ, ახლა ჩვენი ბრალი იყო, ჩვენ შემთხვევით მოუკალით, ხო არ გვინდოდა, მაგრამ მოუკალით. ამიტომაც უნდა ვუთხრათ. წარე სიმართლე იქნება, მაგრამ რა ვქნათ? კი, რა თქმა უნდა, ეს მინიმალური არა შემიძლია გავაკეთო საყვარელი ლეკვისთვის. ეს ძალიან მომაცურია შენი მხრიდან, უბედურება. მადლობა. შეხედე გემი. გემიო. გამარჯობა. პრივეტ. უკვე მივედით? კიდე ცოტათი. ა, ოკეი. თევზიშ. როგორ მოგცეთ თევსთან? გავუშვათ თუ წავიღოთ თან? ანუ აი სანამ მოვდიოდით, ბევრი მკვდარი თევზი იყო, ანუ ნაგავიყრია და ალბათ ტყუილად წყლიდან არ გამოხტა, არ მოსწონს ეს იგი წყალში, მაგრამ თან რო წავიღოთ, ჩიბეს ჩავიდებ თუ რა? აკვარიუმი მე არ მაქვს თან, მაგრამ მოდი წავიღოთ. ჩვენი მეგობარი იქნება. ას როდრიგო ქვია და სჭირდება ახალი სახლი. ამ სორი რა, გაიჩიშა კამერა და არ ვიცი რა მომენტზე გავჩერდით, მაგრამ ეს თევზი ავიღეთ, როდრიგო ქვია და უნდა წავიღოთ ახალი სახლი ვუპოვოთ. თუ ვიპოვით რამე სახლს გავუშვებთ. ოკეი. I wonder if Rodrigo has heard about sushi. It's like Rodrigo but in tiny pieces, you know. ეს როგორც ცოტა მაგიშებს მართლა. აი მივედით ჯორჯის სახლში. აა, მოვედით ჯორჯის სახლთან. ცოტათი ნერვიულობ გაცხობამდე. შენ გაუმკლავდები. მამაცი ხარ. თუ გადაწყვიტე მოუყვე სიმართლე ლეკუზე. გეყო, მე ვაკეთებ ამას ძაღლისთვის. შენ ხომ ის შეგეთებთ, ოკეი. აჰა, უნდა ვარჩიოთ. დავაკაკუნოთ თუ ზარს დავაჭიროთ? რა აზრი აქვს? მოდით ზარს დავაჭიროთ პრინციპში, ხო? მოდით. ზარი. არავინ არ პასუხობს. აი ცოტათი დაელოდე. დროის შევამოწმოთ წვეულება. ერთი წამის მერე არავინ არ ვიღებსო და პროსტა გააღო და შევიდა. მკვდარი თევზი. ერთხელ გავინახე ადამიანი, რომელიც ცურაობდა ტბაში ისევე როგორც ეს თევზი. არ ვიცი რა ვთქვა. პროსტა წავიდეთ აქედან. ეს არის ის ბიჭი, ვისი ძაღლიც მოუკალეთ. ოკეი, რაღაც დღესასწაული აქვს ახლა. ალბათ კარგად გავახარებთ. აა, რა ლამაზი სურათია. მინდა ვიქონიო ასეთი დედასთან და მამასთან. Oh my god. Hey. რა არის უბედურება? არაფერი. ეგრე იყო, არ ვიცი. შენ დარწმუნებული ხარ, რომ ეს სწორი სახლია? სადა წვეულება? ვინმე არის? ხო, სადა არის ფართი? გაძრავას ჯორჯი ბრძანდებით. ეგვის პატრონი ხარ, თუ ასია ძალიან ცუდი ამბავი მაქვს. ო, არა, მოიცა. მგონი თავი ჩამოიხრჩო. აი, კიდე თავი როგორც პინიატა? ჩამარტყა როგორც პინიატა? არა, უბედურება, ის მკვდარია. მკვდარი? მაგრამ მას ულამაზესი წყვილი ჩექმა. შეუძლებელია, რომ მკვდარი იყოს. ო, გასაგებია. ჰეი, უბედურება, მგონი წვეულება დამთავრდა. წავედით. შევხვდით უკანა ეზოში. ჯორჯ, სხვათაშორის თუ მოკვდით, ყველი ლეკვი აღარ არის. მომწონდა ეს ლეკვი. ო, the fuck, მოკვდა. შადამ. ბედნიერება ჯორჯ პინიატას. What the fuck? მოჩა, აკვარ. ამოდი ტყეში და ავიღოთ მარადიული ბედნიერება. კი. ბზან კრიფი თამაში არის. საწყალი გოგო, საწყალი ყველა ამ თამაში რადგან ყველა კვდება. სადაც კი არ გაივლის ეს გოგო. აჰ, მიყვარს ყველა ჰიტ, ჩიტებით და ცხოველებით. საშიში ცხოველებით უბედურება. შენ შეგიძლია შეხვდე მელას. მელიასთან როგორც ბენჯამინი? ზუსტად, მაგრამ ყველა მელა ბოროტია. ამიტომ იყავი ფრთხილად. ო, კაი. ოკეი. ჩვენ ფრთხილად ვიქნებით. კარგი მშვენიერი ტყე არის.
Ragaz. Rar. Daris. Tojina. Rari ek satamasho. Qualperi iqeba galki. Ar vitsi ra ari, albat chitia. Qualperi iqeba chitis simgherit. Sa interesua. Avigeb magas tan. Hey. Eira gaqs mand. Araperi. Rario. Araperi. O Ami uakhlode ubedureba. Raris. Gareuli sashishi mela. Moitsade. Vimitsnob am shaqut. Benjaminia. Pirveli sheutia sanam is mokklaus. Ara, ara mgonia ro Benjamin taizqebs chems mokvas. Gamacho pa Benjamin Benjamin. Kinda mitamashot. Ana don. Ara tsakhvide. Ура, шуба, усапутхот варт. We are safe now. Моди гавагрзелот ჩემი თამაში. Карки. Ак არის ახლომახლო ჯადოსნური გამოქვაბული. Унда იპო. ჯადოსნური გამოქვაბული? Ай. Агац მაგიურ გამოქვაბულში უნდა წავიდეთო. Кони Бенджамин суварс хратва. Ეს საკმაოდ მაგარია. მე მომწონ ზეგმელიებში. კონცენტრაცია დაიჭირე უბედურება. უნდა გავაგრძელოთ გზა. აჰ, კარგი. ბენჯამინი პროსტო კი არ ხატავს რაღაც რიტუალებს აწყობს. შე, სტუპიდ გოგო. ვაიმე, ვაიმე, არა. ხატავთ? ოტო, ოტო, ბაკ. ოი. არ ვიცი რა იყო. ამგონი მივედით რაღაც გამოქვაბულამდე. აჰა. ანუ ოქო ვიღაც მოკვდა. ოუ, ფაქ, არ მინდა მან შესვლა. წავიდეთ უკანა. ოკეი. არ მინდა მან შესვლა. ნახეთ, რაღაცა იყრება ზემოდან, ხე და ამან თუ შევავს და მე ხევ ალბათ. ის გამოიყურება არა ჯადოსნურად, უბრალოდ დაილოდე სანამ შევალთ შიგნით. მოწონს როგორც შეებს. კი ხა მაქვს. რას ნიშნავს ეს ნიშანი? ოხ, არ ვიცი, ჭყვიალები. აა, მაგარია. Whenever you're ready. Ik khama magrat matqwebs, prosta mabolebs saxeshi. Tsavide gamokhvabulshi tu daurchi ak. Tamashi ro gagrzaldes tsesi tunda tsavide gamokhvabulshi. Ar mina, maram sva gamosavali ar gvak. Kai shevidet. Ah, I can't wait to see the magic inside. Oh, iseti magic shefteba man. Es gamokhvabuli uzarmazaria. Эко. Моди გამოვიკვლიოთ ეს გამოქვაბული. Моди. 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 Комров, эко არისო ეს მე ვარ. There was no echo. It was me. ბუნებრივი ხუმარ ახარ უბედურება. მადლობა. რა გოქაკ? რა იყო ეს? და რაღაც გამოუტოვე? არ ვარ დარწმუნებული. დაინერეთ. რაღაც ხმა მისმის მაგარი მუსიკა. რა არის ეს? ზაზრების წეულება. Magical hamster party. მე ვიცი რომ გიყვარს წეულებები. მართლა? შეგვიძლია შევიდეთ? არ ვიცი, წამოგავიგოთ. ეგრე არის, ძალიან ძავით. ზემოთ რა წელი არ წაგითხოთ. ზაზრების ჩხუბი. კიდე რაღაც მოიმოქმედო? ერთი ზაზუნა ეჩხუბება მეორეს და ჩვენ შეგვიძლია ჩავერიოთ. ჩავერიოთ თუ არა? ერთ ჰამსტერს აქ დანა უჭირავს ხელში და მაშინია ცოტა არ იყოს. აუ, არ ვიცი. არ მინდა მომკლან აქვე გამოქვაბულში. სამნიშნოვანი არჩევანი უნდა გავაკეთოთ. მაგრამ მე პრინციპში დიდი ვარ. მოდი ჩავერიოთ, ხო? ჩავერიოთ, მოდით. დიდი ვარ და ჩავერდები. მოდი. Miss Fortuna. აი ჩუბოც ახარელო არსებებო. და კოცოთ ერთმანეთი და შეურიგდეთ. აი, სე. Where you go?
Ekhvetebi prosta. Ez ghamis klubia hamsterebis, sadats chti ragatsaebi khteba. Sva ruci ragitrat. U, es mentolis kampetebia. Ikneb gavsinjo erti, rom sasiamono surneli amdiodes. Ataraledi var kho micit. Mis ubedureba es ar aris kampetebi. Es ar aris kampetebi. Ara igo. Shechama. Вау, ძალიან კარგად გრძნობ თავს. Oh fuck. Ойла შეჭამე ეგ რაღაცა. Oh my god, რა ხდება? გიგითხარი, ტყუილად მეთქი არა იქ კაფეტები. იმედი არ მოკვდი. აჰა, ხლამში გავიხვიზე, ვარწყიე. მოიცადეთ ეს საერთოდ არ ყოფილა მენტოლის სიამოვნება. კარგად ხარ, უბედურება? კარგად ვარ. აქ რა არის? უკაცრავად პატარა ლედის შეუშვებთ. Ara, ambot tarvar mishnalovani. Karki. Shegizlia da ucheru ambis mister khma. Mashin unda vipot sva gasasvleli. Mhm, sva gasasvleli unda vipot. Ui. Es patatsuna mankanebi mqlavin tavsi sanqvalovit. So cute. Hey. Shete, es patatsuna koktilebi da tantsatsmeli. Zet metat sanqvaloba. კიდენ საყარლობა, მაგრამ ჯობია წავიდეთ აქედან, რაც შეიძლება შორს. რადგან მე არ მომწონს აყოფნა. შეხედე ამ ლედის. ვფიქრობ გასაჭირშია. ო, არა, მგონი ვიცნობ. ის იმ კლუბის პატრონია. მე თუ. კი, როგორ ჩანს გაძარცვეს. ალბათ ეს ისაც უნდა იყოს შავი ნიღბით. კი, მართალი ხარ. ჩემი აზრით, შენ დაეხმარე დამნაშავეს გაქცევაში. ჯანდაბა, გამოდის რომ ეს დამნაშავე ვარ? ასე გამოდის. მართლა. გეხვეწები არ შემიშვა. მე შევინახავ შენ საიდუმლოს. მადლობა. ჯანდაბა. საერთოდ არ მინდოდა მაგის გაქცევა. სტრამად დავეხმაროთ. მოგესალმებით. ჭირდებათ დახმარება? არა? კარგი, თეი უბედურება, უნდა ვიპოვოთ გასასვლელი. პარადიული ბედნიერება კიდევ სადღაც მანდარის. კარგი, მოძებნი. მე კარფის გაღება არ შეგვიძლია, მოდით აქეთ წავიდეთ. აჰა, რაღაც ხილაკს ხედავ. აჰა. საინტერესოა, რა საკეთებს ეს ხილაკი? კიფე, მაგარია. ოჩა უბედურება, შენ იპოვე გასასვლელი. მადლობა. ტიპოდ გასასვლელი. იეი. არა, ისიც რა მე ავალ ზემოთ. არ მინდა აქ დარჩინა ამ საშინელ ადგილას, რაც შეიძლება მალე. უნდა გამოვიდეთ კარეთ. კიდე რაღაც მუსიკა იწყება, მე მეორე კლუბი უნდა კლუბი არა. Stop. წერია. ეს რა. What? ზუსტად ისეა, როგორც ფილმებში მინახავს ტელევიზორში. ცუდი ხალხია გეუბნები. ფიქრობ მართალი ხარ. უნდა გავასუფთავოთ გზას, სანამ გავაგრძელებ გზას. მაგრამ როგორ? ხედავ იმ სახანძრო სიგნალიზაციას. უნდა ჩავრთოთ. კი, მაგრამ როგორ? შურდულის გამოყენებით. რომელი შურდულის? ამ შურდულის. ამ შურდულის, კარგი. რამდენი ფული აქვს, კაცო? მოდი გამოვიყენოთ. აი, შეხედე, შემიძლია გამოვიყონო ეს რკოები როგორც ტყუია. ძალიან ჭკვიანურია უბედურება. იცი, მადლობა. ოკეი, მას უნდა გავარტყათ. აა, როგორ გავარტყა? ოი. კაი, ცოტათ იზემოთ, ხო? აი ესე. თითქმის გავარტყი. ბიჭო, აბა როგორ? ესე? არა, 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 ესე არა. აი ესე. ვაი, მე ყოველს გავარტყი. ბოდიშით არ მინდოდა. ვაი, მე ყოველს ვარტყო ერთი წამით. აა. Sorry. აა.
ძალაც ქოვარტი ძლივს. ოჩახ ჩვენ შევძელით ეს ოჩახი ხარ უბედურება. ნერისი მიხარია, არ ვიცი შემდგომში რა იქნება, მეშინია. ციყვის სიჩქარე მაგარია. აქ როგორც შანსს რაღაცას ხარშავენ, ცუდ რაღაცებს. გამოიყურება როგორც მამას მეცნიერული პროექტი სარდაფში. არ ვიცი, მაგრამ დედა ძალიან გაბრაზდა მაგის გამო. ჩემი აზრით ამ ადგილს მე ბომბი თავაფეთქებდი. ძალიან ბევრი ფულია. ეს არის მარადიული ბედნიერება? არა, რატომ იფიქრია ასე? დედა მითხრა, რომ ფული ერთადერთი რამეა, რაც ბედნიერს ხდის. ნუ, დედა შენი არ არის მართალი. მართლა? კარგი. ძლივს შეგვიძლია ავიდეთ, ხო, ავიდეთ. ავიდეთ გარეთ. ძლივს გამოვედი. ჰეი, შენ ეკრანის მოპირდაპირე მხარეს. ისმინე, ალფათ რთულია, არ იცოდე ჩვენი პატარა ლედის მომავალზე. მე ვხვდები. უბედურება მართლა მოკვდება? თუ კი, როგორ მოხდება ეს და როდის? მოკლავს თუ არა მას ბოროტი მელა? იპოვის თუ არა მარადიულ ბედნიერებას? პირადად მე ვფიქრობ, რომ კი. ბუნებრივად მოიქეცი, მოდის, ხმა მაჩინებს. უბედურება გამოგივიდა, გილოცავ. მადლობა. სად ვართ? ჩვენ ერთი ნაბიჯით ახლოს გავხდით მთავარ პრიზთან, მარადიულ ბედნიერებასთან. მშვენიერია, რადგან ასე ქვიან, ჩემთვის გარეთ ყოფნა არ შეიძლება. ნუ გეშინია, აქ ახლოსაა. მშვენიერია. ეს ხმა არ მომწონს. ამ ხმას უნდა რომ მოუკვდეთ. ამ ნაწილს მე დავამთავრებ, რადგან გრძელი ვიდეო გამოვა ძალიან და რა მგონი მე 2 საათიან ვიდეოს უყუროთ. დამწერ კომენტარებში, თუ ვიდეო იქნება 1 საათიანი, ნახავთ საერთოდ თუ აზრი არა აქ დადებას. მიახლოებით 9 საათიან ვიდეოები დავდო. დამწერეთ აუცილებლად კომენტარებში. თუ გინდა ამ თამაშის მეორე ნაწილი, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო. და გავიგებთ რა მოვა პატარა მის უბედურებას. იმედია, არაფერი ცუდი არ მოვა. შევხვდებით უკვე ძალიან მალე ახალ ვიდეოებში. ნახვამდის.